Kutaisi საკრებულოშიც მინდა ნინო სახელობის მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეთა თვითმართველობის ინიციატივით იმიტირებული სხდომა გაიმართა. სხდომაზე წარმოდგენილი საკითხები მოსწავლეთა მიერ იყო ინიცირებული. Პროექტის მიზანია საჯარო სკოლების მოსწავლეთა სამოქალაქო ცნობიერების სამაღლება, ასევე მოსწავლეებს ჰქონდათ მეტი პრაქტიკული შესაძლებლობა მიიღონ ინფორმაცია თვითმართველობის მიერ განხორციელებული და განსახორციელებელი სხვადასხვა პროექტების შესახებ. Საჯარო სკოლებთან თანამშრომლობა არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელიც ამოძრავებს საკრებულოს. Ფიქრობ, დღევანდელი დღე იმიტირებული საკრებულოს სხდომა, რომელიც მოსწავლეებმა წარმოადგინეს, არის მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც უკავშირდება მოსწავლეების ახალგაზრდების ჩართულობას ადგილობრივი თვითმართველობის განხორციელების პროცესში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ახალგაზრდების აზრი, მათი ხედვა ქალაქის განვითარების, ქალაქის სხვადასხვა დღის მომავლის და ჩვენ საწყობთ ძალიან დიდი სიამოვნებით მოусმინეთ. Ძალიან ბევრი რამე მინდა გითხრათ, რომ არ დაჭირდება ბევრი დრო გათვალისწინებული იქნას, ასე რომ ეს ახალგაზრდები შესაძლებელია სულ მოკლე ხანში ნახავენ თავიანთი დაფიქრალი და თავიანთი სრულების რეალურ განხორციელებას ჩვენი ქალაქის ისტორიაში. ახალგაზრდობის ჩართულობა ქალაქის მართვაში, ეს იყო ჩვენი მთავარი მიზანი. ამასთანავე ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლება და პასუხისმგებლობის უნარის გათვალისწინებება. ჩვენ წარვადგინეთ იმიტირებულ საკრებულოს ხდომაზე ხუთი საკითხი, რომელიც ემსახურებოდა რა თქმა უნდა ქუთაისის უკეთ წარმოჩინებას.